Monsieur Merkel. Thank you, Mr. President, Mr. Prime Minister. Every time when I meet with Georgian politicians from one or other side, they have a lot of criticism with regards of their opponents. Mes mis ძალიან ბევრი კრიტიკა მათი ოპონენტების მისამართით. Და მე ვისურვებ დიდომ. What are the biggest mistakes you or your political movement made? ამ შემთხვევაში მიპასუხოთ, რა არის თქვენი პოლიტიკური მოძრაობის ყველაზე დიდი შეცდომა ოპონენტებთან მიმართებაში? არის ეს შერჩევითი სამართალი თუ სხვა რამ და როგორ ცდილობთ გაერთიანებას? Მადლობა, შეკითხვისათვის. Să ce e când și ghitva și cu ceanstrom, ori în hridan ismis critica, zoga dritorii ghiz doneze, mă iguanet, ce-o nintre mandele urtir tu bebi, poziția sa da opoziția și olis, lași-ți mi-ar ghetan hmebit. Da, dar ghi knebo da rom, uprumeti informația mi-i got, uprumeti de tru da harjot da, uprumeti da gohma rot, cu nintre ce bebit. Am hrib, esararis, zoga dritorii ghiz doneze rom, opoziția sa criticeps, da opoziția muda ma criticeps, Heli suplibas. Cartea unui trom, șuen, nepiradat, dar nevismeri ce mi camusul la comperis conferinția tu, mi-ar fi fost de visadmi, muda merg sa amhliva, mi-ar fi rom, maximal urat, ta varți mânu sa zoga de barom, și un unda, o aher hota, itanam șulut, opoziție, maximal ur, națiltan. Romeliți, arții se timar de via, garți mânu, mogli pasoc și iese. Talen gamișite băgașila, ჩვენი ურთიერთობებისთვის კიდევ ერთჯერ მოგმართავდით, რომ ჩემი თხოვნით ბატონი ჰამენბერგი აკვირდება პროცესებს, ეუთოს დამკვირვებლები არსებობენ, რაც მეტი იქნება დამკვირვებელი უფრო კარგია, თუ საშუალება გექნებათ, თქვენ ნებისმიერი პარტიის წარმომადგენლის გექნებათ ამის საშუალება ყველა პირობა შეგიქმნით, რომ კიდევ მოავლინოთ თქვენი წარმომადგენლები, რომ ამ პროცესებს ყურადღებაც მიაქციოთ, ინფორმაციაც მეტი ობიექტური მიიღოთ და რჩევებიც მოგვაწოდოთ. Ჩვენ ყველამ ცდილობა გვაქვს იმისა, გარწმუნდებით. Მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ახლა ესეც რიტორიკულია, თეორიულია, რომ ჩვენ ოპოზიციას მიმართ გვაქვს პრეტენზია, რომ ისინი ვერ იცვლიან საკუთარ ხელწერას და აგრძელებენ საკუთარ მოსახლეობასთან გაუგებარ ენაზე საუბარს, რაც კიდევ უფრო აღვივებს აგრესიას საზოგადოებაში საუბედუროდ. Მე პირად შეხვედრებში სააკაშვილთან თუ სხვა წევრებთან და ზოგადად ჩემს ნებისმიერ სატელევიზიო გამოსვლებში თუ ჟურნალისტებთან შეხვედრაში ყოველთვის მოუწოდებდი მათ და დღესაც ვისარგებლებ, რომ ისინი უნდა ესაუბრონ საკუთარ მოსახლეობას გასაგებენაზე. აგრძელებენ დღემდე და ამას აკეთებდნენ მუდამ, რომ ესაუბრებიან და საუბრობენ საქართველოში ტრიბუნალთან, გესაუბრებიან თქვენ ევროპელებს და ამერიკელებს ძირითადად და ქართველებიც არის გაუგებარი და მიუღებელი ესენა, რამე თუ ძალიან ხშირად არის სიცრუეზე დამხარებული. აქაა ძირითადი პრობლემა. Ისინი აგრძელებენ ჩოულ რიტორიკას, ვის ჩოულ ქცევებს, მათ ასეთი ქცევები წააგეს არჩევნები და ნაცვლად იმისა, რომ მათ ეს პოზიცია დააფიქსირონ და შეიცვალონ საკუთარი ქმედებები, ისევე გრძელდება, რაც გარკვეულწილად პრობლემებს ქმნის. Მადლობა.